მეგობრებო, გვაცა რაძალახს ასეთი ბათუმსრომ ჩვენთან იქედან რუსთავიერის კონკურსებზე საუკეთესო მომღერლები მოდიან ხოლმე. გეთანხმები, ვანიკო და ეს ბიჭიც სწორედ ასეთია. შეეგებეთ გიორგი ბერიძე! და რა კომპოზიცია გველოდება ამჯერად? რუსთავიერის სახელმწიფო გადაცემის ტელემაყურებელი დარწმუნებული ვარ ყველა თაობის ადამიანია და მუსიკა რომელსაც ჩვენ ახლა შევასრულებთ ეს არის დარწმუნებული ვარ 70-იანელთა თაობის ერთ-ერთი უსაყვარლესი ნაწარმოები, საერთოდ ქმნილება, მუსიკა ვებერის მუსიკლიდან სუპერვარსკვლავი, იესო ქრისტე სუპერვარსკვლავი და ეს არის სცენა გეთსემანეის ბაღში, რომელსაც გიორგი ბრწყინვალე დასრულებს. ხო? Only one to say if there is a way, take this cup away from me, for I don't want to taste its poison, feel it burn me. I have changed, I'm not as sure as when we started, then I walked in the spiral, and now I am sad and tired. Listen, surely I lack seed and expectations. I've tried for 3 years, seems like 30. You ask this much from any other man. Started
what you started. I didn't start it, God. I will inside. But you will never return. I will drink your cup, poison. Nail me to the cross. Celebrate me. Lead me beneath Calvary. Take me now before I change my mind. Now, before. Ახლა ჩვენმა შემდეგ მაგამოსვლა და მე ბულგრილად ვერ მოусმინე. ხუ ხარი აპლოდისმენტებით გავაცილეთ გიორგი ბერიძე.